Telavis დასავლეთით 7 კილომეტრში ცივგონ ბორის მთის კალთაზე მდებარეობს ახალი შუამთის ტაძარი და ხახულის ღვთისმშობლის სახელობის დედათა მონასტერი. ტაძარმა სახელწოდება ადგილმდებარეობიდან მიიღო. მას სამი მხრიდან მთები აკრავს, თავად კი მთათა შუა მდებარე ვაკეზეა აგებული. Დედათა მონასტერი ახალ შუამთაში მე-16 საუკუნის 50-იან წლებში კახეთის მეფე ლევანსა და მის მეუღლეს დედოფალ თინათინს დაუარსებიათ. დედოფალი სწორედ მის მიერვე დაარსებულ მონასტერში მთავარ ტაძარში ამ ადგილას არის დაკრძალული. Monastris დაარსების შესახებ არსებობს გადმოცემა. Ახალ ჯვარდაწერილ სამეფო წვილს მეფე ლევანსა და დედოფალ თინათინს იმ ადგილას შემოაღამდათ, სადაც ახლა შუამთის მონასტერია აგებული. Მეფის ამალა გურიიდან მოასვენებდა ხატს, რომელიც დედოფალს განუშორებლად თან დაჰქონდა. ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი ღამისთევისას ერთი შინდის ხის ქვეშ დაუბრძანებიათ. მეორე დღეს, როდესაც გამგზავრება დააპირეს, ხატი ადგილიდან ვერ დაძრეს, სანამ დედოფალმა არ აღუთქვა ამ ადგილზე ეკლესიის აგება და ძველი შუამთიდან მონასტრის აქ გადმოტანა. Შუამთის მონასტერსა და მის მთავარ ტაძარს არც თინათინ დედოფლის შემდგომ მოკლებია ყურადღება. ტაძრის აგებიდან მცირე ხნის შემდეგ, მე-16 საუკუნის მიწურულს, დედოფლის ასულს თეკლას მონასტრის მთავარი ეკლესიისთვის მთავარანგელოზთა ეგვტერი მიუშენებია და მისთვის შეწირულობებიც უბოძებია. Მოგვიანებით მეფე თეიმურას 1627 წლის სიგელით მონასტრისთვის შეუწირავს ბაჟი იმ სავაჭრო ქარავანთაგან, რომლებიც გომბორის გზას გაივლიდნენ. მე-16 საუკუნეში აგებული ახალი შუამთის ხახულის ღვთისმშობლის სახელობის მონასტერი ძლიერ დაზიანებულა შაჰ-აბასის შემოსევებისას. ტაძრის განახლება შესაძლებელი გახდა მხოლოდ მე-18 საუკუნის მეორე ნახევარში ერეკლე მეორის მეფობის პერიოდში. სწორედ ამ ფაქტს ადასტურებს ტაძრის შესასვლელში კარის თავზე მოთავსებული აი ეს წარწერა. მე-19 საუკუნეში ახალი შუამთის მონასტერი კახეთის სხვა სასულიერო კერათა მსგავსად ქვეყნის ძნელბედობის თანაზიარი აღმოჩნდა. სამონასტრო ცხოვრება აქ თანდათან მინელდა. მისი ხელახალი აღორძინება ალავერდის ეპისკოპოსის შემდგომში სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქ კირიონის სახელთანაა დაკავშირებული. Სწორედ მისი ღვაწლით განახლდა მონასტერი 1899 წელს, თუმცა ეს პერიოდი ხანმოკლე აღმოჩნდა. საბჭოთა ხელისუფლების დროს მონასტერი დაიხურა და ბავშვთა სახლად გადაკეთდა. Ახალი შუამთის მონასტრისთვის რთული პერიოდი რუსული მართველობის ხანაშიც გაგრძელდა. ეგზარქოსობის პერიოდში ჩატარებული რესტავრაცია რუსულ პოლიტიკასა და ხასიათს ატარებდა. 1926 წელს ბოლშევიკურმა მთავრობამ მონასტერი დახურა, ოდნავ მოგვიანებით კი აქ ფუნქციონირებდა ბავშვთა სახლი. მე-20 საუკუნის 80-იან წლებში რუსეთის მაშინდელ ხელისუფლებას დაგეგმილი ჰქონდა ახალ შუამთაში ტურბაზის გაკეთება, თუმცა ამ იდეის განხორციელება ვეღარ მოახერხეს. Მონასტრის მთავარი ტაძარი ღვთისმშობლის შობის სახელობისაა. ეკლესიის სამხრეთ შესასვლელთან მდებარე მონაკვეთის გაწმენდის შემდეგ ძველი ტრაპეზის ძირი გამოჩნდა. იგი 1995 წელს ეკურთხა წმინდა მამა დავით გარეჯელისა და გარეჯში მოღვაწე წმინდა მამათა სახელზე. მონასტრის დიდ მნიშვნელობაზე მიანიშნებს ის საგანძურიც, რომელიც ასწლეულების მანძილზე საქართველოს მეფემთავართა მიერ შეწირულობების სახით მონასტრისთვის იქნა ბოძებული. ესენია საეკლესიო ნივთები, ნაქარგობები და ჭურჭელი. აქვე ყოფილა მდიდარი წიგნსაცავიც. მე-19 საუკუნეში ახალი შუამთის მონასტრის მთავარ ტაძარში დაუგრძალავთ პოეტი ალექსანდრე ჭავჭავაძე აი ამ ადგილას, ხოლო ამავე კედელზე გვერდით არის მისი დედა მარია მავალიშვილი დაკრძალული. ცნობილია, რომ ალექსანდრე ჭავჭავაძის ოჯახი გამოირჩეოდა ახალი შუამთის მონასტრისთვის დიდი შემწეობით და სწორედ აქედან გამომდინარე დიდი პატივით დაუგრძალიათ ამავე მონასტერში.
Monastris მთავარი ტაძარი ღვთისმშობლის შობის სახელობისაა. Ეკლესია აგურითაა ნაგები. ტაძრის ხილვისას უწინარეს ყოვლისა მისი აზიდული პროპორციები იპყრობს ყურადღებას. Მის ხუროთმოძღვრულ სახეს თავწყაროდ ტაძრის ის ტიპი უდევს ასწლეულთა მანძილზე, რომ იყო საქართველოში დამკვიდრებულ გავრცელებული. გეგმაში სწორკუთხა მაღალგუმბათიან ნაგებობას ფასადებზე ჯვრით დაგვირგვინებული დეკორი ამშვენებს. Ჩვენ ახლა ვიმყოფებით ახალი შუამთის მონასტრის სამრეკლოს შენობაში. Სწორედ ეს არის დარბაზული ტიპის ოთახი, რომელიც გადმოცემის მიხედვით თინათინ დედოფლის სამყოფელს წარმოადგენდა. Ამ დარბაზში დღეს დაცული არის მონასტრის ორი სიწმინდე, ეს არის ხახულის ღვთისმშობლისა და მაცხოვრის ხატები. მრავალრიცხოვანი სარკმლებიდან უხვად შუქჩახვრილი ინტერიერი ტაძრის აგებისთანავე მოუხატავთ. ეკლესიის ფრესკები ნაწილობრივ დაზიანებულია. მხატვრული გადაწყვეტით გვიანათონური მხატვრობის თანადროულია. ფერწერულ ანსამბლში გაერთიანებულია ძველი და ახალი აღთქმის სიუჟეტები. ცალკეული გამოსახულებების გვერდით ჩაურთავთ სამეფო ოჯახის პორტრეტი, რომელზეც წარმოდგენილია მეფე ლევანი, დედოფალი თინათინი და მათი ძე. Monastris მთავარ ტაძარს ორი პატარა ეგვტერი აკრავს. Მათგან ერთ-ერთი ჩრდილოეთისა მთავარანგელოზთა სახელობისაა. Ახალ შუამთაში მონაზონთა ცხოვრების შემადგენელი ნაწილია ხელსაქმე, კერვა, ქარგვა, თიხაზე და ქვაზე ხატვა. შრომის დროს განუწყვეტელი ლოცვა მონაზონური ტრადიციაა. Ახალი შუამთის მონასტერში აღდგა ტრადიციული სამონასტრო მეურნეობა. გაშენდა ხეხილის ბაღი, საკუთარი მეურნეობიდან მონასტერს აქვს ყველა სახეობის ბოსტნეული და რძის ნაწარმი. ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტით მონასტერი მთლიანად უზრუნველყოფს თავის საჭიროებებს. Მონასტრის ტერიტორია გამშვენდა ახალი ნერგებით, ასევე სხვადასხვა უნიკალური ჯიშის ვარდებითა და ყვავილნარით. Monastris ერთ-ერთი ძირითადი საქმიანობაა ცვილის სანთლის დამზადება. Დედები განსაკუთრებული ლოცვითა და სიყვარულით ამზადებენ სანთელს, რაც სიმბოლურად გამოხატავს შეუქმნელ მარადიულ ნათელს იესო ქრისტეს. Სანთელი ხომ ლოცველთა მოწიწების, მოგზალებისა და ღვთისადმი უსასრო სიყვარულის გამომხატველია. Monastirში ამზადებენ სეფისკვერს ალავერდის ეპარქიისთვის. Სეფისკვერი ანუ სეფეკვერი რჩეული პური საფუარიანი ცომისგან გამომცხვარი ორნაწილიანი მრგვალი კვერია. სეფისკვერის ორი ნაწილი სიმბოლურად მაცხოვრის ორ ბუნებას, ღვთაებრივსა და კაცობრივს გამოხატავს. სეფისკვერის სიმრგვალე სიმბოლურად ქრისტეში კაცობრიობის მარადიულობას გამოხატავს, რაც იმას ნიშნავს, რომ ადამიანი მარადიული ცხოვრებისთვის არის შექმნილი. Ტაძრის დღესასწაულია 21 სექტემბერი, ღვთისმშობლის შობის დღე. Მეორე დღეს კი ეპისკოპოს კირიონის მიერ დაწესებულია დედოფალ თინათინის სულის მოსახსენებელი მსახურება, წირვალოცვა. Ახალი შუამთის ღვთისმშობლის ეკლესიას 2006 წლის 7 ნოემბერს საქართველოს პრეზიდენტის ბრძანებულების თანახმად მიენიჭა ეროვნული მნიშვნელობის კულტურის უძრავი ძეგლის კატეგორია.